დღეს ბანკის საქართველოს სახელმწიფო მინისტრის შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში ქეთევან ციხელაშვილი თანხლებ პირებთან ერთად ეწვია საუბრის თავარი თემა 27 აპრილს ბანკში და მომხდა დაპირისპირებას და ვითარებიდან გამოსვლის გზების ძიებას შეეხებოდა. ეს იყო პირველი ღია და საჯარო შეხვედრა, რომელიც ბანკში შედგა. ისლამ გორგიშვილი სამოქალაქო აქტივისტი გვერდება და მასთან ერთად ვისაუბრებთ შეხვედრის დეტალების შესახებ, იმ თემების შესახებ, რომლებიც განიხილა ადგილობრივმა მოსახლეობამ მინისტრთან ერთად. ისლამ, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საინტერესოა, რომ დავიწყოთ საუბარი ფორმატის შეხვედრის შესახებ, რამდენად მიეცა ადგილობრივ მოსახლეობას იმის საშუალება, რომ მათთვის საინტერესო კითხვები დაესვა მინისტრისთვის და მოესმინა ასევე პასუხები. მოკლედ, დღეს ბანკის ღობაში ჩამოვიდა სახელმწიფო მინისტრი ქალბატონ ქეთევან ციხელაშვილი. აღსანიშნავია, რომ რამდენიმე დღის წინ ჩვენ ქონდა მასთან კომუნიკაცია და ჩვენ ის დაგვირდა, რომ ჩამოვიდოდა ბანკის ღობაში და უკვე ღია და საჯარო შეხვედრას გამართავდა მოსახლეობასთან. დღეს ის ჩამოვიდა თავის თანხლებ პირებთან ერთად და მოსახლეობამ, სადაც ხეობის ყველა სოფლიდან იყვნენ წარმოდგენილი ხალხი და ძირითადად საუბრის თემა იყო ბოლო პერიოდში ხეობაში განვითარებული მოვლენები, 21 აპრილის ხეობის სოფელზე ბახევში მომხდარი ეს აქცია, დაპირისპირება და მათ მოისმენს ადგილობრივებისგან მათი პოზიცია, დამოკიდებულება და ასევე მინისტრისგანაც მოისმინეთ მისი, ასე ვთქვათ, შეფასებები ამ პროცესებთან დაკავშირებით. და გარდა ამისა, ის აი მთავარი გზავნილი ჩვენ გადაცემისას საუბრობდით იყო ის, რომ ბანკის დამატებითი ესების მშენებლობა არ უნდა. ამ შემთხვევაში ეს გზავნილი რამდენად ზუსტად მივიდა მთავრობამდე და აი ამ მიმართულებით რა პოზიცია აქვს ქეთევან ციხელაშვილი, რას ამბობდა აი ამ კონკრეტული საკითხის შესახებ? დღეს მოსახლეობამ კიდევ ერთხელ დააფიქსირა საკუთარი აზრი, რომ ხეობაში არ სურთ მათ ხატორი სამი ჰესის აშენება, რომ ეს საკითხი უკვე აღარ დგას დღის წესრიგში მოსახლეობისთვის და მათ უკვე საბოლოოდ დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია, თუმცა დღევანდელი შეხვედრა უფრო იყო სახელმწიფოსა და ადგილობრივებს შორის ნდობის აღდგენის ერთი ნაბიჯი დასაწყისი. უფრო ასე შეოფასებდი დღევანდელ შეხვედრას, რომ პირველ რიგში მოხდეს მოსახლეობასთან, ადგილობრივებთან კომუნიკაცია და ის დობაზე დაფუძნებული ურთიერთობების რაღაც აღდგენის ცდელობა იყო დღეს და მოსახლეობამ რა თქმა უნდა ჩვენ პოზიტიურად წარმატებული იყო ეს ცდელობა და შედგა ასე ვთქვათ დიალოგი. დღევანდელი შეხვედრა პირველი შეხვედრა იყო ესეთი საჯარო შეხვედრა მოსახლეობასთან სახელმწიფო მინისტრის 21 აპრილის მოვლენების მერე და შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობა რა თქმა უნდა დადებითად აფასებს ამ შეხვედრას და ჩვენ ყოველთვის ბანკისელები ითხოვდნენ ამ ერთი წლის განმავლობაში ხელისუფლებასთან კომუნიკაციას, დიალოგს და მათი რაღაცა ეს დამოკიდე მათი აზრის გათვალისწინებას, რომ ხეობაში ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით. დღევანდელი შეხვედრის თემაც ძირითადად ეს იყო, ჰესები და საინტერესო გასაგებია, ერთი არის დამოკიდებულება, ურთიერთობის გაღრმავება, აღდგენა, რაზეც თქვენ საუბრობთ, თუმცა მნიშვნელოვანია რეგიონის განვითარების კონკრეტული გეგმის შესახებაც საუბარი. რაზეც დღეს ქეთევან ციხელაშვილმა ასევე ისაუბრა, რომ მნიშვნელოვანია, სწორედ რეგიონის სიძლიერეზე არის დამოკიდებული მთლიანი სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, წინსვლა. აი კონკრეტული გეგმით თუ ჩამოვიდა ქალბატონი მინისტრი, რა მიმართულებით თვლის ზოგადად მთავრობა, რომ უნდა განვითარდეს ბანკისი? ერთ-ერთი რაც ასევე ადგილობრივები ამბობენ, მნიშვნელოვანია ტურიზმის ხელშეწყობა, ინფრასტრუქტურის მოწყობა, ასე შემდეგ. აი ამ მიმართულებით რა ხედვა აქვს მთავრობას რეგიონის მიმართ? რა თქმა უნდა, დღევანდელი შეხვედრის მიზანი, ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ეს იყო, როგორც სახელმწიფოს აქვს ერთწლიანი სამოქმედო გეგმა ხეობის განვითარების და დღეს ამ გეგმაზეც ისაუბრეს მათ ადგილობრივებთან, მიიღეს ადგილობრივებისგან რეკომენდაცია. ჯერჯერობით ეს საბოლოოდ დამტკიცებული არ არის და მოსახლეობისგან იღებენ ის ნირჩევებს, რეკომენდაციებს, თუ რა არის ხეობისთვის მნიშვნელოვანი, რომ უკეთესი განვითარება მოხდეს ხეობის და პირველ რიგში ეს ეხება ტურიზმს, იმიტომ რომ ხეობის ძირითადი ეკონომიკური შემოსავალი ადგილობრივებისთვის, ანუ სამომავლო პერსპექტივა
დევს მთლიანად ტურიზმში, ტურიზმის განვითარების კუთხით და ადგილობრივების სწორედ ამ ჰესების მშენებლობის ერთ-ერთი პროტესტის ერთ-ერთი მთავარი მიზანიც ის არის, რომ ჰესების მშენებლობით ხეობას დაზარალდება, ან ტურისტული პოტენციალის მქონე აღარ იქნება ხეობა, იმიტომ რომ ტურისტებისთვის ყველაზე ვიზიტორებისთვის, ვინც შემოდის ხეობაში, ყველაზე უფრო მიმზიდველი ადგილი არის პანკში ხადორის ხეობა, სადაც ფუნქციონირებს ხადორი 1 და ხადორი 2 ჰესი და ტურისტებისთვის ძალიან მიმზიდველია ეს ხეობა და მოსახლეობის პროტესტიც ამაში მდგომარეობს, რომ მთლიანად ეს ხეობა დაკარგავს თავის ტურისტულ პოტენციალს, როდესაც მდინარეს მთლიანად მოაქცევენ ალაზანში და ფაქტობრივად მილებში უკაცრავად და ფაქტობრივად დაშება მდინარე. და ამით ეს ძალიან დიდ პრობლემას გამოიწვევს გარემოზე, ასევე მოსახლეობას ბირკიანში, ჯოხოლოში, დუიში აქვს ჭებით სარგებლობს თითქმის ყველა და არის საშუალება, რომ ეს ჭები დაუშვეთ და ნუ უმთავრესი პრობლემა ეს არის ძირითადად, ეს ტურისტო ეკონომი, ანუ სოციალური მდგომარეობის კუთხით ხეობაში, ანუ ტურიზმის განვითარება არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ სოციალური მდგომარეობა ხეობაში გაუმჯობესდეს და ერთ-ერთი პროტესტის მიზანიც ეს არის, რომ ეს პოტენციალი არ მოესპოს ხეობას. ისლამ, მადლობა საუბრისთვის. ისლამ გორგიშვილი გვესაუბრებოდა, სამოქალაქო აქტივისტი.